ეხლა ტრადიციულად ჩვენს გადაცემაში ექიმის რჩევების დროა. დღეს ძალიან მნიშვნელოვან და საყურადღებო თემაზე გვინდა რომ ვისაუბროთ. ეს არის პარაზიტები და პარაზიტული ინფექციები. გავრცელებული მითების ფონზე ხშირად რთულია გაერკვე, რომელი სიმპტომებია ნამდვილად საყურადღებო და როდის უნდა მივმართოთ ექიმს. უნდა ჩავიტაროთ თუ არა პროფილაქტიკური მკურნალობა, აუცილებელია თუ არა ანალიზები, რა საფრთხე შეიძლება შეუქმნან პარაზიტებმა ბავშვებს, ორსულებს ან მოზრდილებს. დღეს სწორედ ამ თემებზე გვექნება საუბარი, როგორ დავიცვათ თავი, როგორ მივმართოთ ინფექციები და როგორ განვასხვაოთ რეალური საფრთხე ზედმეტი შიშისაგან. სტუდიაში ყავს სტუმრად პარაზიტოლოგი ქალბატონი მანანა მურუსიძე. მოგესალმებით და მინდა რომ აი ჩვეულებრივ ყველასთვის ნაცნობ ენაზე გაგვიმარტოთ ვინ არიან და რა არიან ეს პარაზიტები და რატომ უნდა გვეშინოდეს მათი. ზოგადად პარაზიტულ დაავადებებს იწვევენ, რა თქმა უნდა, პარაზიტები და პარაზიტები არიან ორგანიზმები, რომლებიც ცხოვრობენ სხვა ორგანიზმში, იკვებებიან მათი საკვები ნივთიერებებით და მრავლდებიან მათ ხარჯზე. პარაზიტული დაავადებები საკმაოდ გავრცელებულია მთელ მსოფლიოში. ძირითადად ორ ჯგუფად შეიძლება დაიყოს ეს დაავადებები. ეს არის უმარტივესებით გამოწვეული და ასევე მეორე ჯგუფია ხელმითებით გამოწვეული დაავადებები. მეტად საყურადღებოა ნებისმიერი პარაზიტული დაავადება, გამოვყოფ მაგალითად მე ყველასთვის ცნობილია უმარტივესებით გამოწვეული აი მალარია, თუმცა საბედნიერო რომ უკვე რამოდენიმე თვეა საქართველოს უკვე გამოცხადდა მალარიისგან თავისუფალ ქვეყნად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, ასევე ძალიან საყურადღებოა ლეიშმანიოზი, რომლის შემთხვევები ჩვენთან გვხვდება და საკმაოდ მძიმედ მიმდინარეობს, ასევე ამებიაზი, ყველას გვახსოვს რომ გასული საუკუნის ბოლოს აფეთქებაც იყო თბილისში და ასევე ხელმითებით გამოწვეული, რომელიც კიდევ უფრო ხშირად გვხვდება, ეს არის ძირითადად ენტერობიოზით გამოწვეული დაავადება, ეს არის ასკარიდოზი, ფასციოლოზი, საკმაოდ მძიმედ და რთულად მიმდინარეობს ეს დაავადებები. მოდით ნაწავთა ხელმითოზებიდან დავიწყებთ, რადგანაც ეს უფრო ძირითადად საიდან შეიძლება რომ ადამიანი ძირითადად შეიძლება დაავადდეს, დაუბანელი ხელებით. შეიძლება დაიბანოს ახლა თუნდაც ბავშვმა ხელი, მაგრამ ისე არ დაიბანოს რომ როგორც საჭიროა და მაინც დაავადდეს ამ პარაზიტებით. ასევე დაავადება გადადის, ჭუჭყენ ხელების დაავადებებსაც ეძახიან. ასევე ეს დაავადებები გადადის, არასაკმარისად გარეცხილი მწვანილიდან, ხილიდან, ბოსტნეულიდან, ასევე თერმულად სწორად დაუმუშავებელი ხორციდან შეიძლება გადავიდეს. ეს რა თქმა უნდა ყველა შემთხვევაში სხვადასხვა დაავადებებს იწვევს ეს ქმედებები, მაგრამ გამოვყოფ ენტერობიოზს, რომელიც ბავშვებში ყველაზე ხშირად გვხვდება აი ამ ეტაპზე და ამავე დროს საყურადღებოა ის, რომ ეს პარაზიტი გამოყოფს დიდი რაოდენობით კვერცხებს და აქედან გამომდინარე გადადების ალბათობა, ანუ კონტაგიოზური დაავადებაა, კი ბატონო. ასკარიდოზიც რა თქმა უნდა. ეხლა ამ ნაწლაურ დაავადებებს პარაზიტებს ძირითადად ახასიათებს რა კლინიკურ ნიშნებს ჩამოვთვლი. ეს არის მუცლის ტკივილი, ზოგადი სისუსტე, ასევე ახასიათებს ენტერობიოზისთვის განსაკუთრებით ნიშანდობლივია პერიანალური ქავილი, ანუ უკანატანის ქავილი. და ესეთი ჩივილებით შეიძლება ღამით მოусვერათ ეძინოს ბავშვს და მაინტერესებს არის თუ არა შანსი რომ წლების განმავლობაში არ გამოავლინოს სიმპტომები და შემდეგ უკვე რაღაცა სავალალო მდგომარეობამდე მიიყვანოს ადამიანს. არის ესეთი პარაზიტებიც, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე გამოვყოფ ეხინოკოკს, რომელიც საკმაოდ გვხვდება ჩვენთან. ეს მიდის უსიმპტომოდ და ძირითადად ამ დაავადების გამოვლენა ხდება ის შემთხვევით, მიდის სხვა მიზეზით ექიმთან პაციენტი და აღმოჩნდება რომ არის საკმაოდ დიდი
მაღალი ზომის კისტა უმეტეს შემთხვევაში ეს გვხდება ღვიძლში, ფილტვში. აი ფილტვს უფრო კლინიკურად ახასიათებს ეს პერიოდულად, აი ცოტა რომ გაიზრდება კისტა ხველა ახასიათებს, სპაზმური ხასიათის ხველა და შესაძლებელია სისხლის წამოახვალოს პაციენტმა. და როდესაც უკვე გაზრდილია კისტა, იქ უკვე ოპერაციული ჩარევა 4 სანტიმეტრზე მეტი ზომის როცა არის აუცილებელია. მანამდე კი შეიძლება ჩატარდეს კონსერვატიული მკურნალობა, ხშირ შემთხვევაში კარგ შედეგს ვღებულობთ, თუმცა გარანტირებულად რომ კონსერვატიული მკურნალობა მოგცემს საბოლოო შედეგს, შეიძლება ვერ დადგეს საბოლოო შედეგი. ანუ დამოკიდებულია იმაზე, რამდენად დროულად და კი რა თქმა უნდა, როცა პატარა ზომის არის ეს კისტა, ვიწყებთ ეს მკურნალობას და შეიძლება დიდი ალბათობით ოპერაციის გარეშე მოვედიოთ ამ დაავადებას. აი, ბავშვები განსაკუთრებულად არიან მოწყვლადი, ესე ვთქვათ, კი ბატონო არიან. ტული დაავადებების მიმართ. რა ასაკში არის ყველაზე სახიფათო და უშუალოდ ყველაზე ხშირი სახიფათო სკოლამდელი ასაკის ბავშვები არიან და დაწყებით ის რა თქმა უნდა. ხო, ყველაფერს ხელს კიდებენ ახლა ძნელია იდეალურად დაიცვა ამ ასაკის ბავშვებში ჰიგიენის წესები. ყოველწუთში ახლა ბავშვი ხელს არ დაიბანს და როცა მის მეგობარს დაუშვათ პარაზიტი ყავს, თუნდაც იმას სათამაშოს მოკიდოს ხელი და დაუბანელი ხელი, შესაძლებელია სხვა ბავშვები იქიდან დაავადდნენ და აი ჰიგიენური ნორმებიდან გამომდინარე, თუმცა ნებისმიერ ასაკში შეიძლება ადამიანი დაავადდეს ამ დაავადებით, ენტერობიოზზე მაქვს საუბარი. აი როგორ უნდა დაიცვას სხვა ოჯახის წევრებმა დაუშვათ ამ დროს ჰიგიენა, რომ მათ არ გადაედოთ ეს? იცით რა არის, როცა მსგავს ჩივილებს შენიშნავს მშობელი, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს და უნდა გაკეთდეს გამოკვლევა. თუ კი გამოკვლევით დადგინდება, რომ პარაზიტი ყავს ბავშვს ნამდვილად და მე ამ შემთხვევაში ენტერობიოზზე მაქვს საუბარი, აუცილებლად ჩვენ რეკომენდაციას ვაცრებთ ოჯახის წევრებს, რომ იმათაც ერთჯერადად მიიღონ ეს პრეპარატი. კი. სხვა შემთხვევაში, აი, როდესაც ხშირად მოდის პაციენტი და ამბობს, რომ ჩემს შვილს აუცილებლად ყავს ჭია. ესე არა, შეიძლება იყოს რაღაც ჩივილი გარკვეული, მაგრამ პარაზიტი არ იყოს. ამ შემთხვევაში მკურნალობა, რა თქმა უნდა, არ უნდა მისცეს თვითნებურად მშობელმა. საინტერესოა შინაური ცხოველების სგან თუ შეიძლება რომ გადმოედოს მით უმეტეს დღევანდელ დღეს, როცა ყველა თითქმის ყოველ მეორე ოჯახში არსებობენ იცით რა თქმა უნდა ძაღლიდან, ეხინოკოკოზი რაზეც საუბრობდი, ძირითადად ძაღლებიდან გადადის, მათი დაფინძურებელი პარკებში რომ გაასეირნებენ, თუ კი სფეკალური მასები არ იქნა დასუფთავებული დროულად, იქიდან შეიძლება ბავშვები დაავადდნენ, მერე მიწაში რო ითამაშებენ. ასევე მწვანილიდან და კატებიდან ძირითადად გადადის ტოქსოპლაზმოზი. და ამიტომ ორსულები ძალიან ფრთხილად უნდა იყვნენ ამ შემთხვევაში, რომ ორსულობის პერიოდში, როდესაც ავადდება ტოქსოპლაზმოზით ადამიანი, შესაძლებელია ტრანსპლანტარული გზით გადაეცეს დედას და დაიბადოს თანდაყოლილი ტოქსოპლაზმოზით, რომელიც არასასურველია, რა თქმა უნდა. იცით, აი ძალიან ხშირია და აი ჩვენს კოლეგასაც ამას წინათ ქონდა ესეთი შემთხვევა, რომ თითქოს ერთი შეხედვით უმნიშვნელო სალათის ფოთოლი მიირთვა და ისეთი მოწამლა წავიდა ორგანიზმში, რომ ძალიან ბევრი თვე ვეღარ აღიდგინა, ესე ვთქვათ, ძალები. რამდენად რეალურია, რომ აი ესეთი ბოსტნეულიდან ძალიან ხშირად შეიძლება ადამიანთან ნებისმიერი პარაზიტიდან, მაგრამ საყურადღებოა ფასციოლოზი. რომელიც განვითარდება და ღვიძლში პარაზიტობს ესა და სისხლის საერთო ანალიზი კეთდება, არის მომატებული ეოზინოფილები საკმაოდ მაღალ რიცხვს აღწევს. პაციენტს კლინიკურად აი პერიოდულად იცით როგორ არის, აი ექნება სუფებრილიტეტი, შეიძლება მაღალი ტემპერატურაც იყოს, მერე გაივლის. კიდევ ესე პერიოდულად სიცხიანი პერიოდებია, ტკივილის სიმძიმი შეგრძნება ფერდქვეშა მიდამოში და სისხლის საერთო ანალიზში ნიშანდობლივია
შეუძლებელია იოზინოფილების მომატება, იმიტომ რომ ეს ძლიერი ალერგიული რეაქციები მიდის ორგანიზმში და აქედან გამომდინარე. ნუ მკურნალობა თავარია დიაგნოზის დასმა, თორემ მკურნალობით შესაძლებელია გართულებაც კი მოგცეს, ხშირად ხდება, რომ სანაღვლე გზებში შეიძლება გაიჭედოს ეს პაციენტი და საოპერაციო გახდეს და ამიტომ ამ სიმპტომების შემთხვევაში სასურველია რომ კვლევა გაკეთდეს. საჭიროა თუ არა ეგრეთ წოდებული პროფილაქტიკური მკურნალობა. შეიძლება რომ ამან რაღაცა ისეთ დაავადებამდე მიგვიყვანოს, რომელიც დაუშვათ მე აი ქრონიკულად შეიძლება ქრონიკულში რომ გადავიზარდოს. ქრონიკულში გადასდა, ნუ დაუშვათ ახლა ეხინოკოკზე ვიტყვი რომ ქრონიკულ დაავადება არ არის, მაგრამ წლების განმავლობაში ჭირდება ყურადღება და დინამიკაში დაკვირვება, იმიტომ რომ შესაძლებელია პოსტოპერაციული მკურნალობის შემდეგ თუ არ ჩატარდა რეციდივის საწინააღმდეგო მკურნალობა, შემდეგ თანდათან ისე მოხდეს პარაზიტის გაზრდა. ნუ ასევე ქრონიკულს ვერ დავარქმევ ენტერობიოზს, თუმცა ადამიანმა შეიძლება თვითონ დაავადოს თავისთავად, იმიტომ რომ ის დაუბანელი ხელი ისე მოხდეს და პირისგულში და გაგრძელდეს თვეობით ეს ინვაზია, თორე ქრონიკულ დაავადება ამას ხო ვერ დავარქმევ და არ არის უბრალოდ საინტერესო არის ხო პროფილაქტიკის მიზნით რა შეიძლება რომ ჩავიტაროთ პრევენცია. გაკეთება ზოგი ადამიანია რომ წამლებს ისე იღებს რომ საერთოდ არ არის შეიძლება აღმოჩნდეს რომ არც იყო საჭირო წამლების მიღება. არა, რა თქმა უნდა, კვლევის გარეშე ანტიპარაზიტული წამალი არ უნდა მივიღოთ. ანტიხელმთური წამლები რა თქმა უნდა არის მეტნაკლებად ტოქსიური და მით უმეტეს ბავშვებს იმის მიცემა კვლევის გარეშე და დაზუსტებული დიაგნოზის გარეშე არ შეიძლება. კიდევ მეორე დაუშვათ შეიძლება ერთი და მრგვალ პარაზიტზე მოქმედებს ეს ერთი და იგივე პრეპარატი, მაგრამ მიღების წესი მაინც განსხვავებულია და რაღაც ნიუანსები უნდა იქნეს დაცული მკურნალობის შემთხვევაში და ნუ პროფილაქტიკის მიზნით წამლის მიცემას ნამდვილად არავის არ ურჩევ, უბრალოდ გასათვალისწინებელია ჰიგიენის დაცვა, მაქსიმალურად შესაძლებლობის ფარგლებში პატარა ბავშვებში, ხო ასევე ბოსტნეულის დამუშავება შესაბამისად აი მწვანილის კარგად გარეცხვა. აი მწვანილის კარგად გარეცხვის მეთოდი თუ არსებობს ზოგი არის მარილიან წყალში რამდენიმე წუთით სასურველია რომ 9 საათის განმავლობაში გამდინარე წყლით გარეცხვის შემდეგ 9 საათის განმავლობაში მოვათავსოთ მარილიან წყალში. ნუ თუმცა ცოტა რთულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო ალბათობას პარაზიტული დაავადების გავრცელებსა ძირითადად აი ფასციოლოგიის შემთხვევაში სეზონური პარაზიტული დაავადებები თუ არსებობს ესეთი დაუშვათ რომ აი სეზონურ პარაზიტულ დაავადებებს მე დავარქმევდი ფეხსახსრიანების მიერ გადატანილ დაავადებებს. ეს არის კოღუები, რომელსაც გადააქვს მალარია. მართალია ჩვენთან მალარიის ადგილობრივი შემთხვევები არ არის, მაგრამ წელსაც რამოდენიმე შემთხვევა გქონდა შემოტანილი შემთხვევა. ასე რომ მალარია შეიძლება სეზონური დავარქვათ ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ პარაზიტის განვითარების ციკლსაც გარკვეული ტემპერატურა ჭირდება, რომ იმან ადამიანი დაავადოს. ასევე დავარქმევდი ტკიპებით, რომელიც გადადის და აი ეს არის ბორელიოზია, ლაიმის ავადმყოფობა და ასევე ვისცერული ლეიშმანიოზი, რომელსაც სეზონურს ვარქმევ იმ პირობით, რომ ამით და ადამიანი შეიძლება დაავადდეს ზაფხულის გაზაფხულის და აი შემოდგომის აი თბილ პერიოდებში, როდესაც მის გადამტანი ფლებოტომუსი უკმეს დაავადებულ ძირითადად ძაღლებზია აქ საუბარი და მერე შემდეგ უკმეს ადამიანს და იმაზე გადააქვს ეს პარაზიტი. თუმცა ამის ინკუბაციური პერიოდი თვეობით გრძელდება და შესაძლებელია დაავადება სეზონური არ იყოს, რომ ზაფხულის პერიოდში გამოვლინდეს, მაგრამ ნუ სეზონურად დაავადება ხო, მაინც სეზონურად ხდება დაავადება. ნუ ძაღლებზე ეს უკაცრავად მინდოდა აღმენიშნა ზუსტად რომ ლეიშმანიოზით ხშირად დაავადდებიან ძაღლები და ნუ მკურნალობენ, მოკლედ მესმის რომ როგორც ოჯახის წევრი ისეა და ცდილობ, მაგრამ საბოლოო განკურნება მაინც ვერ ხდება ძაღლის შემთხვევაში. და ის უკვე წარმოადგენს ინფექციის წყაროს. და ეს ძაღლი თუ გიკმეს მხოლოდ ამ შემთხვევაში არის? არა, ბენის შემთხვევაში არა, აი სისხლიდან წერმა უნდა უკბინოს და იმ წერმა უნდა გადაიტანოს ჯანმრთელად. ესე რომ ეფერები ძაღლს ან რაღაცა არა, მასე მოფერებით არა, ნუ თუმცა რა თქმა უნდა ძაღლში გამოხატულია სიმპტომები, აი ბეწვი
მიწვის ცვივა, წყულები ვითარდება, გამხდარია, ზოგადად უღონოთ არის ძაღლი, ეტყობა იმას, რომ ავათ არის და ძალიან ხშირად მკურნალობენ ვეტერინარები, რემისიებს ვაღწევთ, თუმცა სრული განკურნება. სრული განკურნება არ ხდება. და ინფექციის წყაროდ მაინც რჩება. ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი მაყურებელს ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივაწოდეთ ამ პარაზიტებთან და პარაზიტულ დაავადებებთან დაკავშირებით. პრევენცია, როგორც თქვით, არის სუფთა ხელები, მუდმივი ჰიგიენის დაცვა. კი ბატონო. შევაჯამოთ. კი ბატონო, ხარისხენად გარეცხვა, მწვანილის, ბოსტნეულის, ხილის და ასევე ხორცის სათანადო თერმული დამუშავება. აი ხორციდან შეიძლება ტრიქინელოზი ღორის ხორციდან განვითარდეს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო პარაზიტოლოგი კაპიტანი მანანა მურუსიძე.